მე არ დავესწრები კომიტეტების სხდომას, მე დავესწრები პლენარულ სხდომას. ამის შესახებ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ნიკა მელიამ პარლამენტში ჟურნალისტებს განუცხადა. მისივე განმარტებით სახელმწიფო ბრალდებას მის წინააღმდეგ რაიმე მტკიცებულება არ აქვს. შეგახსენებთ, პროკურატურა ნიკა მელიას ბრალ საზოგადოებრივი წესრიგისა და უშიშროების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის ჩადენაში ზდებს. გენერალური პროკურორის პარლამენტისადმი გაგზავნილ მიმართვაში ნათქვამია, რომ მან შეძლო დაეყოლიებინა მშვიდობიანი მომიტინგეები სამართალ დამცველებზე ძალადობრივ თავდასხმაში. მტკიცებულებებია. ეხლა კომიტეტის ხსნომას უსმენდი და ჩანდა, რომ პროკურატურის წარმომადგენელი საუბრობს თხოვნით გენერალური პროკურორის შუამდგომლობა იქნება დააკმაყოფილოთ და ეს გენერალური პროკურორი ჩვენ დავარქვით, რომ გენერალური პროკურორია, თორე ბიზინა ივანიშვილის რაღაცა იურისტია.